დღევანდელ ვიდეოში გასწავლით თუ როგორ აიღოთ ეს კენჯის ულამაზესი 300 ჯემიანი ჰაიპერჩარჯის სკინი. სანამ უკვე ტუტორიალს გადავიდეთ, აუცილებლად შეგახსენებთ რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო და გამოიწვიოთ ახლა კიდევ გადავიდეთ ტუტორიალზე. რადგან თავარ აკაუნტზე უკვე აღებული მაქვს, გადავალ ჩემს მეორე აკაუნტზე. მარჯვნივ კუთხეში როგორც ხედავთ არის ნიუსის ფანჯარა, შევდივართ მაგ ფანჯარაში. და აქ დაგვხვდება კარებები. როგორც ხედავთ, აქ დაგვხვდება უამრავი კარი, საიდან სხვადასხვა პრიზების აღებასაც შეძლებს, მაგრამ ჩვენ უნდა მივიდეთ მეხუთე კარებამდე და დავაწვეთ მას და ასევე თუ კენჯი არ ყავთ, უფასოდ სამწუხაროდ არ გაძლევთ, მაგრამ ასე უნდა აიღოთ ესეთი მაგარი სკინი კენჯიზე. ახლა კიდევ ბევრი ლაპარაკის გარეშე გადავიდეთ გეიმპლეიზე. და უკვე დაიწყო მეგობრებო ჩვენი პირველი მეჩი და როგორც ხედავთ, ყველა სკინისგან გამორჩეულია ეს სკინი აქ პატარაზე გაიბაგა კიდე. არის შავ-თეთრ სტილში და 3D სტილში არის ეს სკინი გაკეთებული, რაც უნიკალურს ხდის ამ სკინს. საკმაოდ ლამაზი მწვანე გასროლის ეფექტები აქვს, აქ ლიონი კლონი იყო, მეთქი რა მოვიდა. ძალიან ლამაზი გასროლის ეფექტები აქვს, ასევე მინდა აღნიშნო. ხო, ის რო გავითვალისწინოთ, რომ ეს სკინი უფასოდ იყო, ამაზე კარგი უფასო სკინი მე მგონი არ გამოუშვეთ არასდროს. მოდი შევუვარდეთ ამ ნუბ ედგარს. ძალიან მაგრად მინდა რომ ჰაიპერჩარჯი ავავსო, თქო უნდა მეთქო, მაგრამ ჰაიპერჩარჯი კენჯიზე არ მაქვს როგორც ჩანს, ამიტომ მისი ჰაიპერჩარჯის ფორმას ვერ გამოვცდით. მაგრამ არა უფრო სამხელის მერე ვიყიდი და გავტესტოთ მისი ჰაიპერჩარჯის ფორმაც. ეს ედგარი მიმწყდებულია კუთხეში, აქედან გაქცევის შანსი აღარ აქვს ამ ნუბს. სუპერეროებს უბრალოდ გავეკიდები და მაინც მოკლავ, მაგრამ სამ სუპერი ავსება, მოდი შევაწუხოთ, ერთი მოვარტყათ, გაჯეტის გამოვაყენებინეთ. ეხლა მაინც არაპირებს სუპერის გამოყენებას, როგორც იქნა გამოიყენა. ცოტა ფრთხილად ნოვიყოთ, იმიტომ რომ შეიძლება დაიხილოს ჰაიპერჩარჯი ნუბურად ჩართო და აქ ლიონი მიაფინიშებს. შევუვარდები ლიონს და პავერკუბს ავახებ, თქო უნდა მეთქო, მაგრამ ვერ ავახია, აქ სპაიკიც მიაფინიშებს ამ ლიონს. კაი, მოდი ამჯერად ავახებ პავერკუბს და სუპერით ასე გადავუხტები. სუპერზეც ძალიან ლამაზი ეფექტები აქვს. აქ გაუჭედა როგორც ჩანს სპაიკს და მომენტით ვიხელთოთ, რატომაც არა. შვენიერ დროს ავხტი ჯანდაბა. სამწუხაროდ ის ცუდად გზე დავეცი. ვნახოთ ჩვენი მოგების ანიმაციაც, როგორც ხედავთ, ძალიან ლამაზი აქვს. მოკლედ ძალიან მაგარი სკინია. რეკორდებში აქ რაღაცა ასახები მოქვს, ამიტომ მოდი შევიდეთ და ავიღოთ. ახლა მოდი ბრაულ ბოლი ვითამაშოთ, ამჯერად უკვე ვიყიდოთ კენჯიზე ჰაიპერჩარჯი. ასევე ხო, ახალი ბრაულერები, ვიცით რომ ხშირად არ ვთამაშობდი ბრაულ სტარს, მაგრამ ყველა ახალი ბრაულერი გავხსენი. და ყველა გავმაქსე კიდეც, ამიტომ მათი 1000 აკაჩვის ვიდეოებს აუცილებლად უნდა დაელოდოთ. და უკვე დაიწყო ჩვენი ბრაულ ბოლის პირველი მეჩი, საკმაოდ კარგი კომბოს წინააღმდეგ ვთამაშობთ, ჩემ წინააღმდეგ არიან ძლიერები, ეგ ბრაულერები, მაგრამ სამაგერო სკილი არ იკარგება, ამიტომ ყველას გავანადგურებ უმარტივესად. აქ ვიღაც დავინახე შევიდა. მაგარი არ იკარგება სკილის ძმაო, შევიდეთ. აქ პასი რომ მომცა ჩემიანმა გოლსაც გავიტანდი, მაგრამ არ მომცა. აქ მოდი სუპერი გამოვიყენოთ, შვენიერი სუპერი იყო. ძალიან კარგად ვთამაშობ. პასი მომეცით, გთხოვთ? მომეცი. კაი, ეს გაიტანს. შვენიერი ტრიკშოტი გაიტანა ჩემიანმა. ჰაიპერჩარჯი როგორც ჩანს, საკმაოდ მალე ევსება ჩვენს კენჯის. აქ საკმაოდ კარგი სუპერი გამომივიდა. მაინც შევიდეთ. ეს ელ პრიმოა თუ ვინ ჩემპერებია. კარგი, აქ სახიფათო არის. კვესტები სუპერით გადავარჩინო. არა და ორი კაცი გავჩეხე. კაი, ჩემ ჰაიპერჩარჯამდე ერთი ტყვია მაშორებს. მაგრამ თავარი არის ახლა რომ მოვიგოს, ჩემიანი აფკაზია. ამიტომ უფრო გაგვიჭედება მოგება. ჯანდაბა. კაი, მოდი გავუტოთ. კარგი იყო ძალიან, კარგად შევედი. კიდევ გამოვიყენოთ. ძალიან მაგარია, ორი კაც გადავუარე. სამივე მოვკალი, მომეცით დროზე. მომებრო. ეს რა იყო? ტრიშოტს რატომ მომცა? კაი, აქ კიდევ უნდა გავუტო, სხვა გზა არ არის, იმიტომ რომ ძალიან დიდი HP-ან ბრაულერები აქვს აღებული, აქ კიდევ უნდა გავუტოთ. და ეს მელოდი იმედი არ ამეს გააკეთებს. მაგრამ პრინციპში მელოდია უნდა მელოდოს პროსტა, მეტი არაფერი. კაი, აქ არ მგონია კარი გადავარჩინო, იმიტომ რომ ჩემიანი კიდე აფკაზე გავიდა. სამწუხაროდ წავაგეთ, მაგრამ წაგების ანიმაციას ვნახეთ. შემოვიდით ამჯერად უკვე ნოკაუტზე, აქ არ მგონია კენჯი მთლად იდეალური იყოს, მაგრამ ამჯერად წესი ერთი მეტი მყავს და წესით უნდა მოვიგოთ. აქ ჩემიანს ლილი მიეპარა, მაგრამ უკვე გაანადგურეს, რაც მშვენიერია, ძალიან კარგი სუპერი იყო, ბუჩქების ჩამოულეწა, აქ ნენელა მაღლა აბალ დავდოჯავ გასის ტყვიებს, შვენიერია, შევედი უკვე. კარგი სუპერი აქ, როგორც მომელოდი გადამაგდებს უკან, მე მოვკლავ, შვენიერია, აქ წესით კარლია. კარგი სუპერი.
და ეგ არის. აქ ძალიან ცუდად შევედი ნამდვილად, მოდი დავიხილები, იმიტომ რომ ლილისთან ხუმრობა არ გვაწყობს. კარგი გავუტა აქ ლილიმ როგორც ჩანს. ჯანდაბა. მაგრამ იმედია მოვკლავ, ცუდად ვითამაში აქ საკმაოდ. მაგრამ მენდის ჰაიპერჩარჯი აქვს, ამიტომ წესით მოვიგებთ. აქ მოდი გავუტავ, იმიტომ რომ ყველა ლოუზია, კარლსაც შევაწუხებ ასე თუ ისე. კიდევ ერთხელ გავუტავ, ცუდი ულტი იყო მეორე და ძალიან ცუდად შევიჭუჭყნე, უნდა გამოვიდე აქედან. მენდის ჯერ არ გამოუყენებია ჰაიპერჩარჯი და ვისუნახავს აზრზე არ ვარ. კაი, კარლს მოდი კიდევ ერთხელ შევრაშავ კარლთან, გამოაყენებინე გაჯეტი რაც ჩვენიერია. და ძლივს გავუტა მენდიმ. თან საკმაოდ კარგად. აქ ძალიან დაძაბული თამაში მიდის. მაგრამ ვეცდები რომ მოვიგო და რამე მოვახერხო. აქ მოდი ულტს გამოვიყენებ, ჯანდაბა. ხო, მენდი მოიგე. 1-1-ზე დარჩნენ მენდი და კარლი. მაგრამ მენდიმ თამაში არ იცის. როგორც ხედავთ, კედლები ჩამოიღო, აქ ულტი უნდა მოვარტყას. შენუბო. დაიწყო მეგობრებო ჩვენი დღეისათვის ბოლო მეჩი და ამჯერად მოდი შემოვალ ანჯელოთი, იმიტომ რომ კენჯი არც ერთ მაპზე არ იყო კარგი და დავასრულოთ მოგებით ეს ვიდეო. ჩვენად მოვარტყი იქ სხვათა შორის ბერის. ეს კიუბი უნდა ავახიო უეჭველი ამ დაინამაიქს. რომელი გაჯეტი მაქსიმალურად რო გითხრათ არ ვიცი, მოდი მივაკლიკავ. კაი, ცუდი გაჯეტი მქონია. მაგრამ ამჯერად გამომადგება, დავაჭედე. უკვე 3 თიმი დავრჩით. 13 პაوارკუბიანი ლიონი მოდის, გაიქეცით და უკვე 2 თიმი დავრჩით, რაც მშვენიერია, რაც პლუს თასებს უდრის, მაგრამ ამათ არ ამგონია მოვუგოთ, მაგრამ ვეცდები. სხვა შორის არ ვიცი ლიონის თიმი განადგურდა თუ ეს ლიონის თიმია, მაგრამ 7 პაوارკუბი აქვს, ამიტომ მაინც რთული იქნება. ლიონის თიმი როგორც ჩანს, როგორღაც მოკლეს. აქ ძალიან ცუდად ავაცილე ამ ბაირონს, მაგრამ მოვკალი საბოლოოდ. კარგი, ახლა დაინამაიქიღა დარჩა მოსაკლელი, აქ სუპერით არ მომკლას. კარგი, კარგად მოარტყა ხეთაინსეინმა, აქ მეც დავასვი და ეგ არის მოვკალი დაინამაიქს ჩვენიერია და წესით ახლა უკვე მარტივად უნდა მოვიგოთ, იმიტომ რომ ესე მოვარტყავ, უბრალოდ აი ესე მოვარტყავ, მერე ესე მოვარტყავ და მერე ესე მოვარტყავ და მოვიგეთ ჩვენი პირველივე მეჩი შოუდაუნზე. დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო, ოცბად შეახსენებთ რომ დალაიქოთ ეს ვიდეო და გამოიწეროთ არხი, იმედი მაქვს გამოგადგებათ ამ სკინზე ინფორმაცია. ჩვენ კიდევ შევხვდებით მომდევნო ვიდეოში, ნახვამდის.